წვეთში მცხოვრების საქართველოს მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლება იზღუდება. ცვლება საკონსულო აღრიცხვაზე დაყენებისა და აღრიცხვიდან მოხსნის წესის დამტკიცების შესახებ საგარეო საქმეთა მინისტრის 2011 წლის ბრძანებულებაში შევიდა. ამ ცვლილების მიხედვით უცხოეთში მცხოვრების საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. ცვლილებას როგორც ოპოზიცია, ასევე ემიგრანტები აპროტესტებენ, მათი განცხადებით მათ არჩევნებში მონაწილეობა შეეზღუდებათ. მამუკა დვალიშვილი ყოფილი მოთხილამურე და საქართველოს ნაკრების ყოფილი წევრი. დღეს საფრანგეთის ქალაქ რუბეში ცხოვრობს ოჯახთან ერთად. მისთვის ისევე როგორც ევროპაში მცხოვრები ბევრი ქართველისთვის, გაკვირვებას იწვევს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ შემოღებული ცვლილება, რომლის მიხედვითაც უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქე ვალდებულია წარადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან საქართველოს დიპლომატიურ წარმომადგენლობაში. ხარუა ის, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ, საქართველოს მთავრობამ, კერძოდ საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოაქვეყნა კანონი, რომელიც გვიკრძალავს არჩევნებში მონაწილეობას. არჩევნებში მონაწილეობას აკრძალვა, ეს იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად არჩევნები არის გაყალბებული. არანაირად, ვერანაირად ვერ წარმოადგენს ქართველი ემიგრანტები უმეტესი ნაწილი წარმოადგინოს ცნობა საცხოვრებელი ადგილიდან. ეს ყოველთვის შეუძლებელია. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელთა განცხადებით, ამქმედებით ხელისუფლებამ საზღვარგარეთ მისთვის არასასურველი ელექტორატის არჩევნებში მონაწილეობა შეზღუდა, რადგან მათი დიდი ნაწილი იქ არალეგალურად ცხოვრობს. მათ ყველა ის არალეგალურად მცხოვრები ადამიანი, რომელიც ადრე სარგებლობდა საკონსულოს მომსახურებით, შეეძლო გამოეხადა თავის კონსტიტუციით მინიჯებული უფლება და ხმა მიეცა ამთვიმ საარჩევნო სუბიექტისთვის ქვეყნის ტერიტორიაზე, საქართველოს ტერიტორიაზე გამართულ არჩევნების პროცესში, დღეს მას ეს საკითხი ურთულდება გამომდინარე იქიდან, რომ უმრავლესობა მცხოვრები ადამიანებისა არის არალეგალურად მცხოვრები. ნებისმიერი დოკუმენტი ან ნორმატიული აქტი, რომელიც რაიმე ფორმით შეზღუდავს არჩევნებში მონაწილეობას და გამოიწვევს როგორც უწყებათა შორისი ჯგუფის, ისევე პოლიტიკური პარტიების და არასამთავრობოების შეშფოთებას, ნებისმიერი ასეთ ნორმატიულ აქტს წათვიქნებით ვიმსჯელოთ. ამომრჩეველთა სიის გადამოწმების უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კაციტაძის განცხადებით, კომისია საზღვარგარეთ მყოფ საქართველოს მოქალაქეთა რაოდენობის შესახებ ინფორმაცია აქვს, თუმცა ზუსტ მონაცემებს სახელმწიფო უწყებებიდანაც მოელის. საკონსულო დეპარტამენტის ინფორმაციის გარდა ჩვენ კიდევ გაგვაჩნია ორი სხვა წყარო, რომლიდანაც ვიღებთ ამ ტიპის ინფორმაციას. პირველი, ეს არის ჩვენი კარდაკარი, ეს არის ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროდან, რომელიც ამავდროულად უნდა მივიღოთ ჩვენ საქართველოს იმ მოქალაქეთა შესახებ, რომლებმაც გადაკვეთეს საქართველოს საზღვარი და უკან აღარ გადმოუკვეთავთ. ფული არის ამ შემთხვევაში, ვისაუბროთ იმას მოსახლეობის განწყობაზე, იმ ადამიანებს ვინც ცხოვრობს საზღვარგარეთ, ვინაიდან და რადგანაც ამ შემთხვევაში თქვათ შეგვიძლია თქვათ, რომ ისევ და ისევ გარკვეული პოლიტიკური სპეკულირების ობიექტი ხდება ის კონკრეტული თქვათ შესწორება, რომელიც განხორციელდეს საქართველოს ორგანულ კანონში. საქართველოს საზღვრებს გარეთ 800000-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე ცხოვრობს. 2008 წელს არჩევნებისთვის საკონსულოებში 30000 ადამიანის სია ირიცხებოდა, რომელთაგან არჩევნებში მონაწილეობა მხოლოდ 10%-მა მიიღო.